ეს ამბავი ერთ 20 წლის წინ იყო. მაშინ ვიყავით 16 წლის ვიყავით, 4-ნი ვიყავით. ბავშვობის მეგობრები და ერთმანეთთან 4-ნი მეტროულად გადაწყვეტეთ და 4-ნი გავსინჯეთ ეს. თბილისში ან სახში ჩაოლებრივად ვიყიდე და ავედი სახში და ოჯახით გავაკეთე. მაშინ ნამდვილად არ ფიქრობდი რომ რაღაც მე ნარკოტიკს გავყვებოდი და რაღაცა, ეს უფრო გართობის მიზნით იყო. და სხვათა შორის აი ლონკა რასაც ქვია არ ქონია ერთი წლის მერედაც არ ქონია და მეგონა რომ ორგანიზმი მქონდა ძლიერი და როცა მინდოდა თავდავანებებდი და ესე არ არის. ორგანიზმი და დრო მაინც თავისი წაიღო და ეს ლონკაც შონკაში და შავარდი და ესა და მე არა იმის გულისთვის ვიკეთებდი სიამონების გულისთვის არამედ უკვე რომ ჩაოლებრივი ნორმალურად ყოფილიყავი რა. ავღანეთის ისლამური რესპუბლიკა, დედაქალაქი ქაბული. კლიმატური პირობები მშრალი ჰავა, ცივი ზამთარი და ცხელი ზაფხული. სოფლიოში არსებული მომაკვდინებელი ნარკოტიკული საშუალებების 90%-ზე მეც დღეს ავღანეთი აწარმოებს. ნარკოტიკული საშუალებები ტერორისტული ორგანიზაციების შემოსავლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა. ავღანელი ფერმერების წლიური შემოსავალი ოპიუმიდან ბოლო წლებში 1 მილიარდი დოლარია. ოპიუმის ფასი ქვეყნიდან გასვლის შემდეგ მატულობს და გლობალურ ბაზარზე მისი გასაღების შედეგად ამოღებული თანხა დაახლოებით 75 მილიარდ დოლარს აღწევს. დღეისთვის ოპიუმის 2/3-ით ჰეროინი მზადდება. ავღანური ოპიუმისგან ყოველწლიურად მსოფლიოში დაახლოებით 100,000-ზე მეტი ადამიანი კვდება. ნატოს ქვეყნებში ზედოზირებით წლიურად გარდაცვლილ ადამიანთა რაოდენობა 5-ჯერ აღემატება 8 წლის განმავლობაში ავღანეთში მოკლული ნატოს ჯარისკაცების რაოდენობას. 2009 წლის სექტემბერში გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ნარკოტიკებთან და დანაშაულთან ბრძოლის განყოფილებამ მოხსენება გამოსცა. 155 გვერდიანი დოკუმენტი ავღანური ჰეროინის მსოფლიოს მასშტაბით გავრცელების საკითხს ეხება. გაეროს მოხსენების მიხედვით ამიერკავკასიის ქვეყნებში 11 ტონა ჰეროინი შემოდის. 9 ტონა ჰეროინი ავღანეთიდან თავდაპირველად ირანში, შემდეგ კი აზერბაიჯანში ხვდება. 2 ტონა კი ავღანეთიდან ჯერ შუა აზიის ქვეყნებში გადააქვთ, შემდეგ კი ის კასპიის ზღვის საშუალებით აზერბაიჯანში აღწევს. მოხსენებაში საქართველოს მოხდა. ის ჰეროინის ტრაფიკის სატრანზიტო ქვეყნადაა დასახელებული, რომლის ტერიტორიის გავლითაც ყოველწლიურად 7 ტონა ჰეროინი ევროპაში გადის. ტანდა პარტიის თავმჯდომარე პროფესორი გიორგი გაჩიჩილაძე საქართველოსში დარჩენილი ნარკოტიკების ოდენობით დაინტერესდა და საკუთარი ექსპერტული შეფასებები გააკეთა. შემოდის, ესე იგი, 11 ტონა და საქართველოს საზღვაო პორტის საშუალებით გადის 7 ტონა, ანუ რეგიონში მთლიანად. ამიერკავკასიის რეგიონში, ანუ სამ ქვეყანაში, სამხრეთში, აზერბაიჯანში და საქართველოში რჩება 4 ტონა საშუალო. იქ არის მონაცემები აზერბაიჯანში ნარკომანების რაოდენობაზე, საქართველოში ნარკომანებზე, სომხეთში ნარკომანების რაოდენობაზე და ძალიან ნიოლია, როცა იცით, ესე იგი ეს პროპორცია. მე ამას, ასე ვთქვათ, გადაითვლით ამ 4 ტონაზე და მიიღებთ, რომ საქართველოში დაახლოებით 2.4 ტონა რჩება გეროინი. ჰეროინი საქართველოში კრიმინალურ დაჯგუფებებს აზერბაიჯანის მხრიდან შემოაქვთ. კონკრეტულად კი ეგრეთ წოდებული წითელი ხიდის საბაჟოდან. ქვეყნის საზღვრის გადმოკვეთის შემდეგ 7 ტონა ჰეროინი საქართველოს მთელ ტერიტორიას უპრობლემოდ გადის და დასავლეთ საქართველოში აღწევს. ფოთის პორტში არსებულ საბაჟო პუნქტსაც დაბრკოლების გარეშე ლახავს და ბორნებზე ხვდება. ამის შემდეგ არალეგალური ტვირთი გეს ევროპისკენ იღებს. გიაგაჩიჩილაძეს მიაჩნია, რომ მილიონობით დოლარის ღირებულების ჰეროინის საქართველოში უპრობლემოდ გადაადგილება ხელისუფლების მფარველობის გარეშე შეუძლებელია. შეუძლებელია, იმიტომ რომ აქ საქმე იმაში კი არ არის მხოლოდ და მხოლოდ რომ შემოდის, თქვათ, რაღაცა საბაჟო გამტარ პუნქტებში, ეფა ის ციდან არ ჩამოფრინდება, წარმოიდგინეთ, ამდენი რაოდენობის ნარკოტიკი და თანაც ცნობილია, რომ ერთი წერტილიდან გადის, ну ახლა ეს ხო უკვე აშკარად მიუთითებს, რომ ვიღაცის კონტროლის ქვეშ არის ეს მოძრაობა. ნარკოტრანზიტთან დაკავშირებით ინტერვიუ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს თხოვეთ. კაი, ბატონო, მოწე ხა დღეს აღწელეთ, იქნებ ხალხი გავაკეთეთ ეს. აა, ხა უკვე რომ მოვიდეთ თქვენთან შეცერაზე. ხო, ხალხი დაბირეკეთა შეტანდეთ. აჰა, კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ნახავთ. ამის შემდეგ შოთა უტიაშვილი ჩვენ სატელეფონო ზარებს აღარ პასუხობს. ამიტომ სამინისტროს ჩვენ წერილობითაც მიმართეთ, თუმცა პასუხი არც მასზე მიგვიღია. ჩვენი რესპონდენტი, რომელიც 20 წლის განმავლობაში იყო ნარკოტიკული საშუალებების მომხმარებელი, ამბობს, რომ ნარკოტიკი საქართველოში ძალიან ბევრია. ყველაფერი, ყველაფერი კარგად ჩვენი ვრად იცის და ვინ აკონტროლებს, ვის შემოაქვს. აბა როგორ რას ქვია, არ შემოდის. სავსია. როწვავენ, ვინ დაგიწვევსო? აა, მილიარდებია ფული. რას ქვია, დაწვან ისე ხუ არ არის მილიარდებით რიალებს.
გაეროს მონაცემების მიხედვით 2007 წელს საქართველოში 1 გრამი ჰეროინი 350 დოლარი ღირდა. ჩვენი ქვეყნის ნარკობაზრის შესაფასებლად ეს ფასი 2 ტონა ჰეროინზე გადავამრავლეთ. ირკვევა, რომ ქართულ ნარკობიზნესში სულ მცირე 700 მილიონი დოლარი შავი ფული ტრიალებს. 2007 წლის შემდეგ ფასები კიდევ გაიზარდა. დღეს მაგალითად მაღალხარისხოვანი ჰეროინი ბაზარზე ალბათ არანაკლებ 1 გრამი ღირს 500-700 დოლარი. შესაბამისად 1 გრამი ჰეროინი ეს არის, ნუ საშუალოდ რო ვთქვათ, სამი ადამიანის მოსახმარი. Грамы ცოტა სასაცილოა, გრამს თბილისში ესე რომ თქვა ჩეკებად იყიდება, რანა 250 მაშინია. არის სამკაციანი, ოთხკაციანი. ზუბოტექსი 250 ლარი ეს ისიც, მაგრამ რა ვიცი, მეოთხედი არის. ნახევარს უძახიან, მაგრამ ეს ნახევარი არ არის. თლიანი აბი 700 ლარი. მოხარებელთა და სხვა თქვათ ინფო წყაროდან მოსული ინფორმაციით ევროპაში შეიძლება ღირდეს 2 დოლარი ერთი აბი, მაშინ როცა აქ ღირდა 100 დოლარი. ეს იყო 2-3 წლის წინ. დღეს რა ფასებსაც იძახიან მომხმარებლები, დაუჯერებელია და მასახელებენ 250 დოლარს. პირდაპირ ბარიგაზან თუ აღარ კანალზე არავინ არ გინდა შუამავალი და უკვე შენიცი როგორ რანაირად უნდა მეკვიდე. დარეკვაც არ არის საჭირო. უკვე იცი რა, გაჩნია როგორ ახალ მოლაპარაკებულები ბარიკასთან. და თუ ბარიკაზე არ ახალ კანალზე ეძებ რა, შენ წრეში ვისთანაც ერთად წამოს იკეთებ, რომელი არის ბარიკაზე და ხდება მერე პუბლის აკრეფები და იქ ერთი მიდის იმ ბარიკასთან და ყიდულობს რა, წამოს. გაეროს მოხსენება იმასაც აღნიშნავს, რომ ფოთიდან ბულგარეთისკენ მიმავალი ნარკოტრანზიტის გზა შედარებით ახალია. ის 2007-2008 წლებში გააქტიურდა. ჰეროინის ტრანსპორტირებისთვის ტრაილერები გამოიყენება. მათ საერთაშორისო სატრანზიტო ნიშანი TIR აქვთ. საბაჟოზე ტრაილერების რენტგენოს სკანერის მეშვეობით შემოწმება სისტემატიურად არ ხდება. ტვირთების შემოწმება შერჩევითი პრინციპით ხორციელდება. ტვირთების კონტროლი ხორციელდება რისკის მიხედვით. ჩვენ გვაქვს სპეციალური რისკის მართვის პროგრამა, რომლითაც გვავლენთ ისეთ ტვირთებს, რომელსაც თვლით სარისკოდ და ამ შემთხვევაში ხორციელდება რამდენიმე სახის კონტროლი. შეიძლება ეს იყოს მხოლოდ დოკუმენტური კონტროლი, შეიძლება ეს იყოს ფიზიკური დათვალიერება ტვირთის და მესამე ყველაზე ცივილური ფორმა, რომელიც ჩვენ დავიწყეთ 2 წლის წინ, ეს არის რენტგენოს სკანერებში გატარება ამ ტვირთების. საქართველოს პირდაპირი საბორნე მიმოსვლა აქვს უკრაინის ილიჩევსკის პორტთან და ბულგარეთის ბურგასის პორტთან. საქართველოდან გასულ ბორნებს ჰეროინი სწორედ ამ პორტებში ჩააგდ. მეზობელი ქვეყნების ძალოვან სტრუქტურებს ჰეროინის დიდი პარტიები საზღვარზე არაერთხელ დაუკავებიათ, რის შესახებ ინფორმაცია ინტერნეტ მედიითაც გავრცელებულა. Boston Herald.com 2008 წლის 16 დეკემბერი. ბულგარეთში მესაზღვრეებმა სატვირთო მანქანებში დამალული 400 კილოგრამი ჰეროინი დააკავეს. მანქანები ბულგარეთში საქართველოდან ფოთის პორტიდან ბორნით ჩაიტანეს. უკრაინის სახელმწიფო საზღვაო სამსახურის ოფიციალური ვებგვერდი 2007 წლის 29 ნოემბერი. უკრაინის სახელმწიფო საზღვის დაცვის სამსახურმა ილიჩევსკის პორტში 105 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება აღმოაჩინა. ჰეროინი ქვეყანაში საქართველოდან ფოთის პორტიდან მოხვდა. უკრაინული გამოცემა 24UA 2007 წლის 23 ივლისი. უკრაინის უსაფრთხოების სამსახურმა სასაზღვრო სამსახურთან ერთად ილიჩევსკის პორტში სატვირთო მანქანა დააკავა. მაში 174.5 კილოგრამი ჰეროინი აღმოაჩინეს. სატვირთო მანქანა უკრაინაში ბორნის საშუალებით საქართველოდან ჩავიდა. ეს ფაქტი იმდენად გახმაურდა, რომ სხვა შემთხვევებისგან განსხვავებით ქართულ სატელევიზიო სივრცეშიც მოხდა. 174 კილოგრამა ჰეროინმა საქართველოზე ისე გაიარა, რომ ეს არც ერთმა სამართალდამცავ ორგანომ არ იცოდა. ნარკოტიკების რაოდენობა, რომელიც ყოველდღიურად და ყოველწლიურად გაივლის საქართველოზე, არავის დაუთვლია. ძალიან უხეში გათვლით, საქართველოს შიდა ნარკობაზარი 120 მილიონ დოლარს აღემატება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ტრანზიტი შეიძლება მილიარდსაც აჭარბებდეს. საქართველოდან მომავალ ავღანურ ჰეროინს ილიჩევსკის პორტში უკრაინის უშიშროებისა და საბაჟოს დიდი რაზმი დახვდა. რეფრიჟერატორში თითქმის ქარხნული წესი ჩამონტაჟებული სამალავები კარგახას ეძებს და ბოლოს მხოლოდ ძაღლის დახმარებით იპოვნეს. ექსპერტები ამბობენ, რომ საბაჟოზე გაწვრთნილი ძაღლების ყოლა ნარკოტრანზიტთან საბრძოლოდ ჩვენი ქვეყნისათვის აუცილებელია. შემოსავლების სამსახურს კრიმინოლოგიურ სამსახური არ გააჩნია ამ ეტაპზე და ჩვენ შესაბამისად არ ყავს გაწვრთნილი ძაღლები, რომლებიც იქნებიან ნარკოტიკების წინააღმდეგ ბრძოლისთვის გამოყენებული. ეს ფინანსური სიდუხჭირის ბრალი არ არის.
Migrații საერთაშორისო ორგანიზაციის ვებგვერდზე განთავსებული Interpress News-ის ინფორმაციის თანახმად, 1998 წლიდან 2006 წლამდე საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების სათანადო პროგრამიდან 158 მილიონი ამერიკული დოლარის დახმარება ჰქონდა მიღებული. Კიდევ ერთი უწყება, რომელსაც ნარკობიზნესის წინააღმდეგ ბრძოლა ევალება, სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტი, იგივე სოდია. Ჩვენს ქვეყანაში დადგენილი კანონით მიღებული არის, რომ არსებობს შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური დანაყოფი, სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტი, რომლებიც იღებენ ამის შესახებ ოპერატიულ ინფორმაციას, მოდიან ახდენენ შემდეგ რეალიზაციას ამ ინფორმაციის და ასევე სამართლებრივ დევნას. რა შეეხება საბაჟო, საბაჟო ოპერატორის სამსახური არ გააჩნია, საბაჟო მხოლოდ დამოკიდებულია რისკების მართვით, განახორციელოს ტვირთების ფიზიკური ან ელექტრონული დათვალიერება და ამით გამოავლინოს ნარკოტიკული საშუალებები. Სოდის ვალდებულებებში შედის ნარკოტიკული საშუალებების ამოღება და მათი განადგურება. Ჩვენ დავინტერესდით, თუ რა რაოდენობის ნარკოტიკული საშუალებების ამოღება ახდენს შინაგან საქმეთა სამინისტრო იმ ტონობით ჰეროინიდან, რაც საქართველოში მოძრაობს. შინაგან საქმეთა სამინისტროდან წერილობითი პასუხი მივიღეთ. Ამ ეტაპზე მოკლებულნი ვართ შესაძლებლობას მოგაწოდოთ ინფორმაცია ნარკოტიკული საშუალებების ამოღებისა და განადგურების შესახებ, ვინაიდან ამჟამად მიმდინარეობს აღნიშნული ინფორმაციის აღრიცხვა და დამუშავება, რაც მოითხოვს დროის გარკვეულ პერიოდს. ნარკოტიკების თემაზე საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა გადაცემა პოზიციაში საუბრა. Ხელი თავისი მრავალ საუკუნის ისტორიის განმავლობაში, ამ თუ და ბოლო 70-ის განმავლობაში, 80-ის განმავლობაში არ მოხდა რა ამდენი ნარკოტიკის ამოღება, რაც მოხდა ამ ბოლო წლების განმავლობაში და ეს ციფრი არ იკლებს, ყოველთვის იზრდება ნარკოტიკის ამოღება. შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდიდან ჩვენ ორი მონაცემის მოპოვება შევწერით. მონაცემების მიხედვით 2007 წელს შინაგან საქმეთა სამინისტრომ 9 კილოგრამი და 783 გრამი, ხოლო 2008 წელს 8 კილოგრამი და 322 გრამი ჰეროინის ამოღება შეძლო. წელს კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ ივნისში ნარკოტრაფიკის ერთი საქმე გახსნა. დაკავებულია ნარკოკარტელში ჩართული 5 ქართველი და ამოღებულია 1,750,000 ევრო. პოლიციამ ნარკოტიკებიდან 180 გრამი კოკაინი ამოიღო, თუმცა 2009 წელს ამავე დაჯგუფებამ 90 კილოგრამი კოკაინის საქართველოს და თურქეთში გადანა შეძლო. ნარკობიზნესთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა 2008 წელს გამოსცა მოხსენება, სადაც მითითებულია: საქართველოს მთავრობა საქართველოზე ტრანზიტით გამავალი ნარკოტიკების სანდო სტატისტიკურ მონაცემებს არ ფლობს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო მიუთითებს, რომ 2004, 2006 წლებში და 2007 წლის პირველი 9 თვის განმავლობაში ნარკოტიკების მნიშვნელოვანი რაოდენობის ამოღება არ მომხდარა. ეს ზოგიერთისთვის იმის მტკიცებულებაა, რომ საქართველოს სატრანზიტო ქვეყანა ნამდვილად არ არის. სხვები კი პოლიციის არაადეკვატურ მუშაობას და შესაძლო კორუფციაზე მიუთითებენ. ხო, ჩვენ ვამბობთ, რომ 7 ტონა გადის საქართველოს ტერიტორიიდან ევროპაში. აქ კიდე დაახლოებით 2.4-2.4 ტონა ტრიალებს, ხო, რეალიზაცია ხდება საქართველოს ტერიტორიაზე. ეს არის დაახლოებით 9-10 ტონა. ახლა 9-10 ტონა ჰეროინის, სუფთა ჰეროინის ტრიალის პირობებში, როდესაც 8 კილოა გამოღებული წელიწადში. წარმოიდგინეთ, რაზე მეტყველებს ახლა ეს რა. ძალოვანი სტრუქტურების ნარკობიზნესთან კავშირის შესახებ ფაქტები ქართულ მედიაშიც გავრცელებულა. 2005 წელს გამოქვეყნდა ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც სოდის ყოფილი თანამშრომლები თემურ რევაზიშვილი და გიორგი ხუხია დეპარტამენტის უფროსობას, ირაკლი კოდუასა და მის მოადგილე კახა მისირელს ნარკორეალიზატორებთან კავშირსა და მკვლელობის მცდელობაში ადანაშაულებენ. თემურ რევაზიშვილის ინფორმაციით, ამ ინციდენტამდე ცოტა ხნით ადრე დეპარტამენტის თავმჯდომარემ ირაკლი კოდუამ მას ნარკოტიკების ერთ-ერთი გამსაღებლის წინააღმდეგ საგამოძიებო მოქმედებების შეწყვეტა სთხოვა და ნარკოტიკების რეალიზატორებთან თანამშრომლობა, ხოლო რეალიზაციიდან შემოსული თანხების განაწილება შესთავაზა, რაზეც რევაზიშვილისგან უარი მიიღო. ამის შემდეგ რევაზიშვილის თქმით 21 მაისს წყნეთისკენ იგი მოტყუებით მისმა თანამშრომელმა და მეგობარმა კახა მირუაშვილმა წაიყვანა, სადაც ცოტა ხანში კოდუა და მისირელი მივიდნენ. რევაზიშვილის თქმით, მას ოპერატიული დეპარტამენტის 7 თანამშრომელი სასტიკად სცემდა აღიარების მოპოვების მიზნით, ხოლო მას შემდეგ, რაც რევაზიშვილისგან უარი მიიღეს, მოკვლა დაუპირეს. რევაზიშვილი აცხადებს, რომ თავს გაქცევით უშველა. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლის ცემის ფაქტზე დღეს პრესკონფერენცია თავისუფლების ინსტიტუტში გაიმართა. ოპერატიული სამსახურის ყოფილი თანამშრომელი თემურ რევაზიშვილი აცხადებს, რომ მას ხელმძღვანელობამ ნარკოტიკების გასაღება დაავალა, ხოლო უარის მიღების შემდეგ ფიზიკურად გაუსწორდნენ. რევაზიშვილის თქმით, მას 7 პოლიციელი სცემდა თავისუფლების ინსტიტუტში დღეს იმ მაღალჩინოსნების გვარების დასახელდა, რომელთაც პოლიციელის ცემაში ბრალი მიუძღვით. არასამთავრობო ორგანიზაცია მომხდარის გამოძიებას ითხოვს.
კოდუა მისირელი და დანარჩენები რომელიც ჩამოთვლილი მაქვს თანამდებობის პირების მხრიდან იყო იმაზე საუბარი თუ რატომ ვამჟღავნებ მე ამათ რატომ კიდაც ბრალს იმაში რო არიან ნარკოტიკების რეალიზატორებთან შეკრულები და ამას მოითხოვდნენ ჩემგან ჩვენ მიმართავთ გენერალურ პროკურატურას როგორც საჯაროდ ასე ვთქვათ განცხადებებით ასევე ოფიციალურად განცხადებით ამ ფაქტთან დაკავშირებით რომ მოხდეს გამოძიების დაწყება და მოხდეს ასე ვთქვათ დამნაშავის დასჯა და პასუხისგებაში მიცემა ამ საქმესთან დაკავშირებით პროკურატურას მიმართეთ და დავინტერესდით დაიწყო თუ არა წინასწარი გამოძიება გიორგი ხუხიასა და თემურ რევაზიშვილის საჩივართან დაკავშირებით აგრეთვე რა გადაწყვეტილება იქნა მიღებული საქართველოს გენერალური პროკურატურის მიერ პასუხი არც ერთ კითხვაზე არ მიგვიღია ნარკომომხმარებლები მიანიშნებენ რომ სახელმწიფო მათ უფრო დიდ პრობლემებს უქმნით ვიდრე ნარკომოვაჭრებს რომლებთან სავარაუდოდ თანამშრომლობს კიდეც ეს რა რეა იქა ციტყვაზე ვიძახი კამერაში ატეკაცი არ იყო ატეკაციდან რვა კაცი არის წამალზე იყო პერიოდი რომელიც მასიურად იჭერდნენ რა აი ბარიგები არა ბარიგები იყვნენ ბარიგებიც მაგრამ ალბათ თუ რაღაც სხვა ის არის რა ეხლა მე აგის სხვა სალაპარაკო თემა ეგა ჩვენზე უკეთეს აპლიციან ზევით როგორ დარანაირათან უფრო მეტიც ჩვენ ადრე ძალიან აქტიურად მუშაობდით ნარკო მომხმარებელთან დაკავშირებით თქვენ ინსტიტუტი ჩვენი მიდგომა შედარებით ლიბერალური გახდა და პრაქტიკულად იშვიათია შემთხვევაში ნარკო მომხმარებისათვის ადამიანები ციხეში წავიდნენ ნარკო მოვაჭრების წინააღმდეგაც ხორციელდება ბრძოლა და ამას აკეთებს სოდი თუმცა მე ვერ გეტყვით რამდენად აქტიურად ხდება ეს იმიტომ რომ ძალიან ცოტა რამ ვიცით მათ საქმიანობაზე რაც ძალიან ბევრი ვიცით და აშკარაა და ზედაპირზეა ეს ის თუ საპატრულო პოლიცია და კრიმინალური პოლიცია როგორ ებრძვის მომხმარებლებს. რეალურად ქვეყანაში ხორციელდება ბრძოლა ნარკომანიის დაავადებული პირების წინააღმდეგ, ნარკომატიკების მომხმარებელთა წინააღმდეგ და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში იმალება სწორედ ის დიდ ბევრად მძიმე და დიდ დანაშაულში ჩართული პირების სტატისტიკური მონაცემები, რომლებიც უშუალოდ ნარკობიზნესს წარმოადგენენ. რეალურად საქართველოში ნარკოტიკების მომხმარებლები წარმოადგენენ უკან ნარკობიზნესის მსხვერპლს, რომელშიც სამწუხაროდ ჩართულია კრიმინალური სამყაროც და არსებული პოლიტიკაც, სახელმწიფოს არსებული პოლიტიკაც. არსებული ნარკოპოლიტიკის შესაძლებლად 2008 წელს ზიანის შემცირების საქართველოს ქსელმა პარლამენტში კანონპროექტი შეიტანა. მას 58000 ადამიანი აწერს ხელს. კანონპროექტის განხილვა 2 წლის თავზე წარმოხდარა. ძალიან რთული საკითხია, რატომ არ ხდება ამ კანონპროექტის განხილვა. ოფიციალური პასუხები არის მუდმივად საჭიროება იმისა, რომ უფრო ყურადღებით უნდა მოხდეს ყველაფრის შესწავლა და არ უნდა ვიჩქაროთ ვინაიდან ასეთ მნიშვნელოვან საკითხთან გვაქვს საქმე. რეალურად მე ვფიქრობ, რომ არიან ადამიანები, ვისაც არ უნდათ რაიმე შეცვლა დღეს არსებულ თანამდებობაში. და ამ ადამიანების გავლენა პარლამენტში არის საკმაოდ ძლიერი. შინაგან საქმეთა სამინისტროს დღეს არ აქვს საქართველოში მცხოვრები ნარკომანების სტატისტიკა. 2010 წლის 1 იანვრისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროში, ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში და ნარკოლოგიის სამედიცინო კვლევით ინსტიტუტში ერთიანად აღრიცხულია 70000-მდე პირი. ამერიკის შეერთებული შტატების დოკუმენტის მიხედვით ნარკომანთა რაოდენობა საქართველოში დაახლოებით 240-350000-ია. საქართველოს მოსახლეობა უნდა იცოდეს სიმართლე. ეს არის აქ მნიშვნელოვანი. რა ხდება სინამდვილეში? აი ეს არის მნიშვნელოვანი, რა უბედურებისა და კატასტროფის წინაშე ვდგავართ. როდესაც შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მონაცემებში პირდაპირ წერია, რომ საქართველოში 240000-დან 340000-მდე ნარკომანია, ეს ხო კატასტროფა. ნარკომანების რაოდენობით საქართველო ამიერკავკასიის და ცენტრალური აზიის ქვეყნებს შორის პირველ ადგილზეა. მაშინ როდესაც საქართველოში 350000-მდე ნარკომანია, სომხეთში მათი რიცხვი დაახლოებით 160000, აზერბაიჯანში 20, ხოლო ყაზახეთში მაქსიმუმ 25000-ია. ექსპერტები აცხადებენ, რომ ხელისუფლების ნარკოპოლიტიკა ხარვეზიანია.
ყველა პირი ნარკოტიკული საშუალების მომხმარებელი და ნარკოტიკული საშუალების გამსაღებლებიც ფაქტიურად ექვემდებარებიან ერთსა და იმავე პასუხისგებლობას და ისჯებიან ერთი და იგივე კანონის სიმკაცრით. მაგალითად, აღმოუჩინეს ერთი არის მომხმარებელი უპოვეს რაღაცა 9 გრამი ჰეროინი, მეორე არის ბარიგა უპოვეს 9 გრამი ჰეროინი. თანაბრად დასჯიან. დღეს კანონი ამათ ორივეს გაუშვებს ერთი 10 წლით ციხეში რა. ანუ მე არ ვეთანხმები რომ გადამყიდველი უნდა გაუშვათ 10 წლით. თუ უპოვეთ 9 გრამი, მაგრამ თუ მომხმარებელს უპოვეთ 9 გრამი, რაც მისი 2 დღის დოზა შეიძლება უნდა იყოს და ვერ უდასტურებთ რომ გადამყიდველი 10 წლით არ უნდა გაუშვათ რა ციხეში. სიტყვაზე ვეძახი მოხდი ბანკში ხო? ან აი ბარიკასთან მოხდი. ორდერო თბილისში არ გაიწეწოს და 250 ლარებად ერთი ზაყული არ ეყიდო. ამოიე ფული ეყიდე 2 გრამი, მოდი ხან დაგეჭირდეს ხო? ეს 2 გრამი უკვე შეიძლება პაჟის მინიმუმზე 3 გრამზე. არანა მოხმარებელი უარა რა ამ დროს რა. შე ვერ რამკიცებ ვერანაირად იმას რომ შენ პირადი მოხმარებელისთვის იმედი რა. აი განი არის რა დასარეგულირებელი რომ მოხმარებელი და აი ბარიგა რასაც ქვია გამოეყოს რა, რომ პატარა რაღაცა გამოძიება გინდა ზო დაიჭირე, ჩაატარე რა გამოძიება, იმის და მომხმარებელია თუ ვინ არის გას. სასამართლო და საგამოძიებო პრაქტიკაში ცალსახად უნდა იყოს გამოკვლეული ნარკოტიკული დანაშაულის ჩამდენი პირების, ესე ვთქვათ, გრადაცია. ესენი არიან თვით ნარკოტიკული საშუალების მომხმარებლები, ასენი არიან უკვე ჩამოყალიბებული, დაავადებული პიროვნებები, ნარკომანები, სომატონარკომანები თუ ეს ადამიანები არიან, ისინი ვინც იძენენ, ასაღებენ, ამზადებენ და აწარმოებენ ასეთ ნარკოტიკულ ნივთიერებებს. გაეროს 1961 წლის კონვენცია, რომლის ხელმომწერი საქართველოცა, მხარეებს ნარკოპრობლემის მოსაგვარებლად ნარკომანების მკურნალობის რეკომენდაციას აძლევს. ჩვენ ვაღიაროთ, რომ ის რაც 1961 წლის გაეროს კონვენციაშიც არის ნათქვამი, რომ ნარკომანები, ანუ დაავადებული ადამიანები არ არიან დანაშაულის სუბიექტები, ისინი არ უნდა დაისაჯნონ. მათ ჩვენ შეგვიძლია რეპრესია განვახორციელოთ მათ მართვის, რომ იძულებით მკურნალობა დაუნიშნოთ, ანუ ვაიძულოთ, მოვათავსოთ სამკურნალო დაწესებულებებში და უმკურნალოთ. და აი მას შემდეგ თუ ისინი უარს იტყვიან იძულებით მკურნალობაზე, მხოლოდ მას შემდეგ გამოვიყენოთ გარკვეული სანქციები. მაგრამ ისე რომ ჩვენ ხელაღებით ეხლა ნარკომანი დავაკავეთ, რომელიც არის წამლის ზემოქმედების ქვეშ და ის აუცილებლად უნდა დავსაჯოთ ან ადმინისტრაციულ ან სისხლის სამართლის კანონმდებლობით, ეს არავითარ ეფექტს არ იძლევა. ციხეში და ზროში ხოლმე ბიჭები თვითონ ვერ გადაადგილდებოდნენ ეგა და მეტყოლების უნარი არ უნდა იმას რა უნდა ციხეში, იმას უნდა მკურნალობა თუ რამე შველება სასწრაფოდ უნდა უშველოთ და ეს კიდე იჭერენ 6 თვეს აძლევენ თუ 1 წელს აძლევენ იმისთვის, ეს 6 თვე და 1 წელი სავალალოა ხო? ეხო მომენტი რომ აი ციხეში შემოგუყვანეს ეს ჯეფით ახალგაზრდა ბიჭებზე და თვითონ ვერ გადაიდა საჭმელად მიყვათოს აბდეთ იმან რომ ბიჭები უულიტით რა ესე რომ ვთქვათ რა იმას რა უნდა ციფერში იმას უნდა მკურნალობა. ამას საქართველოს კანონმდებლობაც ითვალისწინებს. სისხლის სამართლის კოდექსის 274 მუხლი ნარკოდამოკიდებული ადამიანის იძულებით მკურნალობას ეხება, თუმცა 2006 წლიდან დღემდე ეს მუხლი არავისთვის შეუფარდებიათ. ნარკოტიკების მოხმარების ფაქტზე პირველად დაკავების შემთხვევაში ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსით ჯარიმა 500 ლარს შეადგენს. თუ პირს განმეორებით დაუდასტურდება 1 წლის განმავლობაში ნარკოტიკის მოხმარება ან შეძენა შენახვა, მაშინ მის წინააღმდეგ ამოქმედება სისხლის სამართლის კოდექსის 273 მუხლი. ამ მუხლით ჯარიმა შეიძლება იყოს 1000 ლარი ან უფრო მეტი. სისხლის სამართლის კოდექსის 273 მუხლით გადახდილი ჯარიმების რაოდენობამ ბოლო 3 წელიწადში 21,179,825 ლარი შეადგინა. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 45 მუხლით გადახდილი ჯარიმების რაოდენობამ კი 2,766,120 ლარი. როდესაც გები არჩევანის წინაშე კიდაც იმ მოსამართლესთან, რომელმაც უნდა გამოგიტანოს ან ციხე, ან ჯარიმა ხო? ადამიანი რომელიც ლონკაში არის და ცუდად არის, წინ ეხედება ხო? ეხლა მე შეიძლება კი შენაგანად იცის რომ ის იმას ფული არ აქვს, ვერ გადაიხეს ამ ჯარიმას, ან იმ წუთში თავი რომ დაიძრნოს, იმიტომ რომ იცის რომ ციხეში მაგას გაუჭირდება, კაროჩე გაუჭირდება განა იმიტომ თავისი ცუდად გახდება, ეგა გაუჭირდება და ეს ერთი თვე თვე ნახევარი, ნუ რამდენი ხანის დაჭირდება იმის გამოსვლას მდგომარეობიდან. შეიძლება სავალალოდ დასრულდეს, ხო, გააჩნია როგორი მომხმარებელია და რა დოზირებით იკეთებს იმ წამალს და ეს ეთანხმება იმ მოსამართლეს, რომ გადავიხდე, ხო, ამ თვენახევარში, იმ წუთში ყველაფერზე მიდის, რომ თავი დაიზღვიოს და გამოვიდეს იქიდან.
საახსრულებოს გადაცემენ ისან ბოლოს უკვე არავინ არ შეგარჩენს ან ჯარიმას მაინც გახდებინებენ ადამიანი როგორი პიროვნებაზეა დამოკიდებული ხო თუ იშოვა იშოვა თუ არა და მე უკვე ან ისევე ციხეში მიდის ან მოიპაროს ხო ისევე ბიძგია უკვე ეს ჯარიმები ვრცელდება ძირითადში სოციალურად დაუცველ ადამიანებზე თქვენ თუ გინახიათ რომელიმე ასე ვთქვათ ბიზნესმენი ან რომელიმე ასე ვთქვათ სერიოზული პოლიტიკური ფიგურა რომელსაც დაგისწრებოდეს სერიოზული ჯარიმები თუნდაც ამ მოხლებით რეალურად პრაქტიკაში ამ ჯარიმების პოლიტიკა ვრცელდება სოციალურად დაუცველ ადამიანებზე რომლებსაც არ გააჩნია არათუ ამ ჯარიმის გადახდის საშუალება არამედ შეიძლება საარსებო პირობებიც კი არ გააჩნია დაფიქ საქართველოში დაფიქსირდა შემთხვევა, როდესაც ექიმის დანიშნულების გარეშე უკანონო მოხმარებისათვის დაეკისრა ჯარიმის გადახდა ამ პირს გაუყიდეს სახლი და სახლიდან გამოასახლეს ფაქტიურად მისი ფსიქიურად დაავადებული დედა. ჩვენ როცა დავაჯარიმებთ და ციხეში გაუშვებთ ადამიანს, ის არანებებს ნარკოტიკის მოხმარებას თავს. ჩვენ როცა ფულს წავართმევთ მის ოჯახს, ისედაც გაჭირვებულს და ისედაც დატანჯულს, ამით ოჯახს ვსჯით და არა ამ ადამიანს და ოჯახი იხდის ამ თანხას და პლუს პოლიციის რესურსი, მნიშვნელოვანი რესურსი სულ ფუჭად არის დახარჯული. გარდა ამისა, კიდე არის დამატებით ხარჯები, 8 მილიონ ლარს ხარჯავთ, რომ წლის განმავლობაში აი ეს მომხმარებლები ციხეში შევინახოთ. მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ სახელმწიფოს მიერ ამოღებული მილიონებიდან ნარკომანიით დაავადებული პირების მკურნალობაზე 2 მილიონ 200 000 ლარამდე იხარჯება. ექსპერტ ნინო გვენეტაძის აზრით, ეს არასწორი პოლიტიკაა და ის მხოლოდ ჯარიმების საშუალებით ფულის ამოღებაზეა ორიენტირებული. ჩვენ ამ ხალხს უზარმაზარ ჯარიმებს ვართმევთ, ეს ჯარიმები მიემართება სახელმწიფო ბიუჯეტში და ერთ წრეზე უბრუნავთ. მე ისევ ამ ადამიანებს გამოუშვებთ, მე ისევ დავაკავებთ, მე ისევ ჯარიმას გადავახდევინებთ და ასე შემდეგ. ეს ჯარიმები სახელმწიფო ბიუჯეტში მიემართება და მოდი და სახელმწიფომ ამ ჯარიმებს დაუმატოს კიდე ცოტა სხვა თანხები და ამ ადამიანების მკურნალობა იქნეს შესაძლებელი. არა ისეთი მარტივი მეთოდით, როგორც არის მეტადონი, ეს უკვე სასაცილოა. ამას ჭირდება მთელი ფსიქოლოგიური კურსი, ღრმა სამედიცინო შეკვლევები და შემოწმებები ამ ადამიანებისა. უამრავი ხდრო და სხვა საშუალებები. და ახლა თუ სახელმწიფო აქედან ყველაფერზე უარ სიტყვის ხელს დაიბანს და ამ ადამიანებს მხოლოდ რეპრესიით დაემუქრება, ფაქტია, რომ შედეგი არ გვექნება. საქართველოში მეტადონის პროგრამა 2007 წლიდან მოქმედებს. ამჟამად სახელმწიფო პროგრამაში 867 პაციენტი მონაწილეობს. პროგრამაში ჩართვისას პიროვნება 450 ლარს იხდის. შემდეგ კი ყოველთვიურად გადასახადი 150 ლარს შეადგენს. მიდიხარ ამას სვავ და ამის მე ვერც იგზნობ ვერაფერი. არც кайფი არა აქვს ამას არაფერი. არანაირი. და ხარ ნორმალურად რა, აი ჩვეულებრივი ადამიანი ახლა მე რა მეტყობა, кайფის მეტყობა რამე? ჩვენ ვერ ვახერხებთ ჯერჯერობით რომ ეს ამ პროგრამის კონდეს ისეთი სახე, როგორც საერთოდ აქვს განვითარებულ ქვეყნებში. ჯარიმებიდან ამოღებული მილიონები შესაძლებელია მიმართული იყოს ცენტრის ასაშენებლად, მაგრამ ამის პოლიტიკური ნება ჯერჯერობით არ არსებობს. ყველა ავანტყოფი რომელიც პროგრამაში არის, ან გარკვეული დროით, ან გასვლისას უნდა მოხდეს ამ რეაბილიტაციის ცენტრში ჩაიტაროს სოციალური, ფსიქოლოგიური, კლინიკური რეაბილიტაცია და მერე დაუბრუნდეს უკვე საზოგადოებას. ამას ჯერჯერობით ვერ ვახერხებთ, რადგანაც აი თლიანად აი მკურნალობის პროცესის ეს ნაწილი საქართველოში ჯერჯერობით არ ფუნქციონირებს. ცხადია, ეს ემსახურება ერთ დიად მიზანს, რაც არის არსებული ნარკოპოლიტიკა, ნარკოსიტუაციის შენარჩუნება, რომელიც კიდევ ერთხელ მეორე ორიენტირებულია ნარკომანიით დაავადებული პირების ნარკოტიკულ საშუალებას მოხმარებელთა დისკრიმინაციაზე და შესაბამისად დღევანდელ პოლიტიკური თანამდებობის პირების ინტერესებში არ შედის, რომ ეს ადამიანები განთავისუფლდნენ ამ ადამიანების უფლებები დაცული იყოს და ყოველდღიური პოლიციური დევნა და ის შიში, რაც ამ პოლიციურ დევნას სდევს, ამ ადამიანებმა ამ შიშისგან თავი დააღწიოთ. აი თქვენ ლომკას როგორ აღწერთ? რა მდგომარეობა, რა გწნობთ მაგ დროს? აი ლომკა არ იწერება. ლომკას ვერ აღწერთ, ვერავინ ვინც ამბობს, значит, რა ვიცი, მაგას არც გაუსინჯია და არც უკნე. ლომკა როგორ უნდა აღწერო? საშინელად ხარ.
ای آرپیری آرگینده وابشی آرپیری آرایش دارن خواهد آرگیند داد آرنا ایراد لونگ آروگاک ماشین تو رامی رو دیسم کیو داد راغت سا ایلا پیری ارتاد روگاک سنت بده خو ایلا پیری ارتاد روگ کیو دای ما تو ارت سپیکرو پرو رامی نایراد ایست کیوله بیت ازنی کیوله مگاگی آروستا تاویره لونگیدن گامو خیلی زمالی گایی کتوله ایلا پر زمیده خراب سولی تو بیتم گاوسین جاو دامی وات و یک خباریا وابشه کاسین جوان دست آروم دامی ویدس چریختی دا ایز اره آدمیانیه وینس شست آوازه بسیس مساکلاویه سینندولش وینس پیروه انتری آره سیمیسی وینس شست آوازه بس نارکوتیکی گایی که تهو زدو زیره بیتا دا نارکوتیکه بیس مخماره بیت گردت سلطا زوز ستاتیستیکاس جانده توی سامینیسترو آره زرموه بس ارسی بابس مخلو زوگادی اکسپرتولی موناتسمه بی روملو بیتس سخواده سخوا پروکته بیس پردلبشی دایی توالیس اوریتاس شویتزالز زدو زیره بیت مخلو تبیلیشی 39-ი, 2008-ს კი 26 ადამიანი გარდაიცვალა. 2003 წელს ნარკოტიკების მოხმარების გამო 120 ადამიანი დაიღუპა. ეს მონაცემები არასრულია და საქართველოში ნარკოსიკვდილიანობას ბოლომდე არ ასახავს. ზედოზირების შემთხვევა, რასაც ქვია, აი ეს რო ინდონეზია რო სამოტოფოში და მაშინ მოხვედრა რა ყავა, ეგეთი არა, მაგრამ იყო რომ მომენტები რო გავთიშულა რაღაცა, მაგრამ იქვე მაინც მარტო ხარ რა საზოგადოებისგან ხარ გარიყული